დამამთავრები ნეც და დაქტოვებთ რა. დამამთავრები ნეც ჩემთვის არ არის. იმაზე მეტი. მესამე პრეზიდენტის სიცოცხლეზე მეტი ღირებული ნაპირად არ არის. 3000 და 100000 და 20000 საჩადებს. საიდანაც გადაიტან და საიდანაც გადმოიტან. ხმაურით დაიწყო კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულო. ხმაური დეპუტატის მიერ პროტესტის ნიშნად სხდომის დატოვებამ გამოიწვია. ალექსანდრე შაქარაშვილის პროტესტი ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საკითხს მოხვა. სახელმწიფოს აკვირდებ ამ ქმედებით. ამ ქმედებით აკვირდებ სახელმწიფოს და მე დააგზელი, ბატონო, დააგზელეს ეს მე დაგეპატრონები. ინა ბიუჯეტის მიღებაზე გადიდა ხალხშეკეთ სიტყვიერი დაპირისპირების ფონზე გაგრძელდა საკრებულოს ხდომა, სადაც 2023 წლის ბიუჯეტს განიხილავდნენ. დეპუტატებს კითხვები და შენიშვნები მერიის მისამართით ჰქონდათ. როგორც ოპოზიცია ამბობს, მომავალი წლის ბიუჯეტი მოსახლეობაზე მორგებული არ არის. მათ ბიუჯეტს მხარი არ დაუჭირეს. ბიუჯეტის გაზრდაზე როდესაც საუბრობ, ნანაწილში იზრდება, ამას ვამბობ. მარტო იზრდება მერიის, ესე ვთქვათ, სამსახურეობრივი მდგომარეობის გაუმჯობესების თვის. სხვა შემთხვევაში არ არის ყოველი დოკუმენტი აქადე. ეს ხოლმე მერია არის, რასაც ჩვენ გიტყვით, ერთიანი ბიუჯეტის ჯამია. კი ბატონო, და რომ მერიას მედიაში დაკავშირებს აი პრემიერის შესაბამისად, აი პრემიერის წამით. პრემიერის მიერ არის ძალიან. კი ბატონო, მაგრამ არა, მაშინ მერიის სანაცხაურების ფონდი ვიცით რომ იზრდება და გაზრდილია შესაბამისად. ხო, ზუსტად მაგას ვამბობ ხალხო. რამდენ მარტო მაგნაცეში იქნება. არა, სახელმწიფო დამომსახურების მუხლიც არის შე, თაკაც მატება არის შესაბამისად. იქიდან გამომდინარე რომ დავუშვათ ზოგიერთ მუნიციპალიტეტის ტერიტორიულ ორგანოში გაკეთდა გათბობები, ბუნებრივი აირი შევიდა, გაიზარდა კომუნალური ხარჯები. ასევე საქონელ და მომსახურებაში გადის შტატგარეშე მომუშავე თანაზღაურება. შესაბამისად შტატგარეშე მომუშავე თანაზღაურებაც იზრდება 10%. ეს მატება საქონელ და მომსახურებაში არის აქედან გამომდინარე. იზრდება სახელფასო თანამდებობრივი სარგოები 10%-ის და არის გათვალისწინებული. ასევე გათვალისწინებული არის სოციალური პაკეტი 2022 წლის დასაწყისი ბიუჯეტი, თუ შევადარებ, გაზრდილია ახლა სოციალური პაკეტის ოდენობაც. ასევე გაზრდილია სამაშო ბაღების რეაბილიტაციის თანხები, დაგეგმილია 1 მილიონი ლარი. არის ბაღები და სკვერების ანუ რეაბილიტაცია და ახლის მშენებლობა, სპორტული მოედნების, სასმელი წყლების, რა თქმა უნდა. რამდენად მიზნად შეწონილად მიგაჩნიათ, რომ თუნდაც წინა წელთან შედარებით ამ ადამიანებს 20-30 ლარით აქვთ ხელფასი გაზრდილი? ბატონო, თამუნა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოგეხსენებათ, რომ სამაშო ბაღების რაოდენობა გაიზარდა, მათი მომსახურება უკვეთად გაზრებულია და შესაბამისობაში იყო ბიუჯეტთან. თუ ჩაიხედებით სკოლამდელი აღზის დაწესებულებაში 1 მილიონამდე არის გაზრდილი ბიუჯეტი. აი ეს თანხა არის გაზრდილი. კი ბატონო, ეგ ხო არ მიკითხავს რეაბილიტაციის სამსახურებაშია, ყველა სულიერ პრობლემებით მოელაცვა. გეანდელიდან გამომდინარე დასაშუალებაც აქვს ბიუჯეტი იმით იზრდება. აი ბევრჯერ არის ხოლმე ბიუჯეტის წვლილება, რაღაცას აკლდება, რაღაცას ემატება. აქედან გამომდინარე ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენ პრიორიტეტად, რომ ეს ადამიანები ამ წლის დასაწყისში აგვეღო, მათთვის მოგვემატებინათ. საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ჩვენ 2023 წლის ბიუჯეტს მხარი არ დაუჭირეთ, შემდეგ გარემოებათა გამო, რომ ეს არ არის ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობაზე მორგებული ბიუჯეტი, მათი საყოფაცხოვრებო და ყოფითი ცხოვრების და ყოველდღიური პრობლემის მოგვარებაზე. გაზრდის ნაწილზე როდესაც აპელირებდნენ, რომ თურმე ბიუჯეტი 2023 წლის გაზრდილი აქვთ, დოკუმენტებითაც დავადასტურეთ და საუბრობდი კიდევაც საკრებულოს ხდომაზე, რა ნაწილში აქვთ გაზრდილი. ეს არის ირადი კომფორტის, ყოველდღიური მათი სამუშაო ყოფის გასაუმჯობესებლად და არაფერი არ შეცვლილა სტანდარტულად, როგორც ჩარშანდელი ბიუჯეტიდან გამომდინარე, იგივენაირად აქვთ გადმოტანილი და დაკოპირებული სოციალური პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები, ამ ნაწილ
წლში არაფერი არ იზრდება 2023 წლის ბიუჯეტ. საკრებულოს თავმჯდომარის თქმით, ოპოზიციის პრეტენზიები უსაფუძლოა. დეპუტატების მიერ დაყენებული ინიციატივები და შენიშვნები მერიამ გაითვალისწინა. ორჯერ კომისია ოპოზიციას ესწრებოდათ, უბრალოდ შენიშვნები ქონათ რა კუთხით, იცი, აი მუხში, აი სოციალურ პაკეტში ეხლა ქალბატონები თამარებზანდებოდა. Ai ბავშვებზე ეს აბშობელს მიეცემა თუ ბავშვს მიეცემა და ესეთ შეკითხვები იყო. Თორე ისეთი არსებითი შეკითხვები და შენიშვნები არ ქონიათ. Თქვენ რა დეპუტატებს რა ინიციატივები ქონდათ საკრებულოს თავმჯდომარის ზოგადად ბიუჯეტის პროექტზე თუ გაითვალისწინა? Კი, რა თქმა უნდა, კი, ეს რა თქმა უნდა ერთობლივად მოხდა. Ერთობლივი ნამუშევარი იყო ბიუჯეტი, გათვალისწინებული იყო, იმიტომ დეპუტატებს თავისი ხედვები აქვს მოსახლეობიდან გამომდინარე. Da, იქიდან გამომდინარე ჩვენი წინადადებების გათვალისწინებული იყო ერთად შევაჯერეთ და დაამუშავეს ბიუჯეტი და ჩამოვიდა განვიხილეთ ეს მუშა პროცესი იყო და განხილვა ბოლოს საგბოლოოდ იმით დამთავრდა რომ მივიღეთ 2023 წლის ბიუჯეტი. 2023 წლის ბიუჯეტი კასპის მუნიციპალიტეტში 23 მილიონი ლარით განისაზღვრა. პრიორიტეტები კი უცვლელია: ინფრასტრუქტურა და სოციალური მიმართულება.